გამარჯვებისა თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე მიშა სესიაშვილთან ერთად. გორში სამხედრო პილოტის კახა ზურაბაშვილის სამოქალაქო პანაშვიდი იმართება. ოჯახის წევრებს ცოტა ხნის წინ მიუსამძიმრა საქართველოს პრეზიდენტმა. ამ წუთებში კი გორში ქვეყნის თავდაცვის მინისტრს ელოდებიან. ავიაკატასტროფასთან დაკავშირებით დაწყებული გამოძიება ამ დრომდე კონკრეტული შედეგის გარეშე გრძელდება. ნაპოვნია შავი ყუთი, რომლის გაშიფრვასაც გარკვეული დრო სჭირდება. ავიაკატასტროფა კი ბოლნისთან ახლოს მოხდა. საბრძოლო ბომბდამშენი Su-25, რომელსაც პილოტი ზურაბაშვილი მართავდა, საწვრთნელი ფრენის დროს დასახლებულ პუნქტთან ახლოს ჩამოვარდა. გიორგი ახალკაცი გვერდება გორიდან ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, ხომ არ არის სიახლე მიმდინარე გამოძიებასთან დაკავშირებით? მიშა, ტრაგიკულად დაღუპული სამხედრო პილოტის ოჯახი დილიდან სამძიმარს იღებს. აქ მოდიან როგორც რიგითი მოქალაქეები, ასევე დაღუპული სამხედროს კოლეგები. სულ ცოტა ხნის წინ ოჯახს მიუსამძიმრა ქვეყნის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა. თავარსარდალმა ტერიტორია უკომენტაროდ დატოვა. ჩვენ წუთიწუთზე ველოდებით ასევე თავდაცვის მინისტრს, რომელიც ასევე მიუსამძიმრებს დაღუპულის ოჯახს, თუმცა უცნობია გააკეთებს თუ არა მინისტრი მედიასთან კომენტარს მას შემდეგ, რაც ის გამოვა სამძიმრიდან. ეს არის მინისტრის პირველი გამოჩენა მედიასთან მას შემდეგ, რაც ქვეყანაში დატრიალდა ტრაგედია და ტრაგიკულად დაიღუპა სამხედრო პილოტი, რომელსაც შაბათს სამხედრო პატივით დაკრძალავენ. ძალიან პატრიოტი ბიჭი, თავიდანვე თავის პროფესიაზე უზომოდ შეყვარებული. 25 წელია უკვე რაც ავიაციაში მსახურობ, სამხედრო ავიაციაში, და ყოველი მისი გაფრენა იყო მისთვის ბედნიერება, რომ თავის სამშობლოსთვის რაღაცას აკეთებდა. და არ მიკუშო გმირულად დაიყოფა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ასე გმირულად იცხოვრა. ოჯახმა გაიცნო მოკდათ? არაფერი არ უცით, რასაც იმ ტელევიზიით ვისმენთ. ეს დამატებითი ინფორმაცია არაფერი არ უცით. დიდი გამოცდილება მქონდა. 25 წელს ფრინავი იყო საკმაოდ გამოცდილი. მეყო არაჩვეულებრივი ადამიანი, დიდი პროფესიონალი, კარგი мама, კარგი მეუღლე, კარგი შვილი, კარგი მეგობარი და ძალიან გულდა საწყვეტი არის. დიდი დანაკლისია, აი არ ვიცი, სიტყვით ვერ გადმოვცემ. აღელვებული ვარ, უაღრესად კეთილშობილი, განათლებული, ზრდილი და ჩვენი ქვეყნის საამაყო მოქალაქე იყო. პირველ რიგში ოჯახს სამძიმრებ, ამ დიდ მწუხარებას მთელი ქვეყნის ქვეყანას სამძიმრებ. დიდი ტკივილია და არ ვიცი, ღმერთმა გვაკმაროს და შეგვაძლიერებს. 48 წლის მფრინავი გამოცდილი სამხედრო იყო. ის წლების განმავლობაში ირიცხებოდა თავდაცვის ძალებში, მათ შორის იბრძოდა 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ კახაბერ ზურაბიშვილი ავიაკატასტროფას ემსხვერპლა ბოლნისის მუნიციპალიტეტში იმ დროს, როდესაც Su-25 ჩამოვარდა. რა ეტაპზე არის გამოძიება? როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, ნაპოვნია შავი ყუთი, თუმცა ოფიციალური უწყებების მხრიდან ჯერჯერობით გამოძიებასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა არანაირი განმარტება. ვნახოთ, ისაუბრებს თუ არა ამაზე თავდაცვის მინისტრი, რომელიც წუთიწუთზე გამოჩდება გორში. ბადლო გიორგი, გორიდან გიორგი ახალკაცი გვერდებოდა. ხანძარი მთაწმინდის ფერდობზე სამაშველო სამსახურის ინფორმაციით ცეცხლი ამ დროისთვის სრულად ლიკვიდირებულია. სამაშველო სამსახურისვე განმარტებით ცეცხლის ჩაქრობის პროცესში მეხანძრე მაშველების დაახლოებით 10-მდე ჯგუფი და სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტვენი მონაწილეობდა. ნინა მაჩაბელი მოგვიყვება ამ თემაზე უფრო ცოტათ. ნინა, დაასრულეს თუ არა სახანძრო ჯგუფებმა შემთხვევის ადგილზე მუშაობა? ადგილზე რჩება და მიმდინარეობს ჩოლავი კერების დამუშავება, მათ შორის როგორც მეხანძრე მაშველების მხრიდან, ასევე სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტმფრენი მუშაობს იმისათვის, რომ საბოლოოდ იქნას მოხსნილი საფრთხე, რომ ცეცხლი კვლავ გავრცელდეს. რამდენიმე კვადრატულ კილომეტრზე ცეცხლი ეკიდა ძირითადად ბალახებსა და ბუჩქებს, თუმცა ამ დროისთვის ხანძარი არის უკვე ლიკვიდირებული. ამ ეტაპზე, როგორც საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურში გვეუბნებიან, უცნობია მიზეზი, რატომ გაჩნდა ცეცხლი მთაწმინდის ფერდობზე, თუმცა როგორც გითხარით, მიმდინარეობს ამ დრომდე ხჩოლავი კერების დამუშავება და შესაბამისი სამსახურები უკვე მოიკვლევენ მიზეზებს, თუ რამ გააჩინა ფერდობზე ხანძარი. გვიან გავიგე, ვერ მივხვდი საიდან მოდიოდა ხანძარი. ერასე კიდაო რას ამბობენ? მთაწმინდაზე სახლები რომ არის დასახლება, იმის უკან მთაზე. ბუჩქებს და ბალახებს. ხო, ვერტმფრენი დაფრინავდა, წყლის სავსე ეკიდა და
ერთი სიძლვაჯერ გადაიფრინეს თუმეტი არა. 112 და შემოსული ინფორმაციის საფუძველზე ხანძარი გავრცელებული იყო მთაწმინდის ფერდობზე. მეხანძრემაშველებმა დროულად მოახდინეს რეაგირება, მოხდა ხანძრის ლოკალიზება, ხანძრის კერების მაქსიმალურად დამუშავება, ასევე განხორციელდა ხანძრის ლიკვიდაცია, ხანძრის ქრობის პროცესში ჩართული იყო სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტფრენი და ასევე სახანძრო სამაშველო ძალების 10 სპეციალური ავტომანქანა ჯგუფი. ამ ეტაპზე უცნობი არის ხანძრის გაჩენის მიზეზი, შესაბამისი სამსახური ამას დაადგეს, რაც შეეხება მუშაობის პროცესს, დარჩენილია ხშოლევკერები და მიმდინარეობს ხშოლევკერების დამუშავება. ხანძარი გავრცელებული იყო ქვედა საფარზე, ხმელ ბალახზე და ბუჩქებზე. მას შემდეგ, რაც შესაბამისი სამსახურები, მათ შორის მეხანძრე მაშველები, რომლებიც ამ წუთებშიც მუშაობენ მთაწმინდის ფერდობზე, დარწმუნდებიან, რომ აღარ იქნება ცეცხლის გავრცელების საშიშროება, მაშინ უკვე დასრულდება ეს პროცესი. ნინა მაჩაბელი საუბრობდა ხანძარზე, რომელიც დღეს მთაწმინდის ფერდობზე გაჩნდა. დღეს ბოლნისის სასამართლოში გიორგი ტატუაშვილი დაიკითხა. დაზარალებულმა დეტალურად გაიხსენა 2023 წლის 1 ნოემბერს განვითარებული მოვლენები. ბოლნისის ყოფილი მერის თქმით, კახა მენაბრიშვილი და ზურა ბოკნელაშვილი მას პოლიტიკური უთანხმოების გამო გაუსწორდნენ და გაუხსნეს ცეცხლსროლი არაღიდან. დღეს სასამართლოში იყვნენ ოკნელაშვილი და მენაბრიშვილიც, რომლებიც 6-თვიანი ძებნის შემდეგ მაისში დააკავეს. მათ სახელმწიფო ბრალდება განზრახ მკვლელობის მცდელობას ედავება. მე შეგახსენებთ, რომ დმანისის ფილ მერს აღნიშნული პირები ტრასაზე დახვდნენ მაშინ, როდესაც ის ავტომობილით გადაადგილდებოდა, ცეცხლი გაუხსნეს და გარკვეული პერიოდი მას მისდევდნენ კიდეც. ამ წუთებში ტატუაშვილი ბრალდებულების ადვოკატების შეკითხვებს პასუხობს. გასროლის ხმა, რომელიც მოხდა საბურავში, ავტომობილის საბურავს, ავტომობილმა დაკარგა მანევრირება, მერამდე დაამორჩილეს ავტომობილი და ავტომობილის დამორჩილებისთანავე მოყვა მეორე გასროლა, რომელიც მოხდა ნეიტრალთა და რბილის შორის, მაგრამ არ გამოიარა შემიტანი სამოსიდან, ყია შეაჩერა ავტომობილის სავარძლის შიფორმა გადასაფარებელმა, იქამდე ყიამ გამოიარა პიკაპის 4 ლითონის დეკალი, უკანა ხუთი ორი ფენი, ერთი უკანა ხუთის ერთი ფენა და სალონის ფენა უკანაცდენია. სუმფა შემიყვრა ინდორ საკმაოდინი და თმა მივიღე. გავაგრძელე მოძრაობა, დმანისის მიმართულებით, ვიტრაილე და საუქციე, ვიტრაილე და საუქციე ხელმარჯვნივ აუქვიე დმანისში და პირველი ერთ მოსახლეში გავიგონე სამი გასროლის ხმა. ერთ-ერთი გასროლის დროს კიდე მოხდა შემი ავტომობილის საბურავს, ესე ასე ვთქვათ, პრომეტარიანანა ავტომობილმა მანევრირება, მანევრირების დაკარგვის შემდეგ მაინც გავაგრძელე მოძრაობა და ერთი ქვია მანქანის წინ მოხდა და კიდევ ერთი ჩანაწერებში არის, რომ ერთ მტრელი არის დაარსა. მერე მეორე მოსახვევი არის, მეორე მოსახვევის დროს მაგდროსაც გავიგონე გასროლის ხმა. ამ პირველი გასროლის დროს მინდა ზურა ბოკნელაშვილი. აი, როგორ განვითარებაში არიან ეს ოპერაცია? მე რომ გამოვიდი უკვე დასახლებული პუნქტის მიმართულებით, ზურა ბოკნელაშვილი გადმოიწია თავი და ტანი ავტომობილიდან და მარჯვენა მხარეს ზღვის მხარეს ზღვის და მარჯვენა მხარეს წინ გადმოიღო იარაღი, ახლა იარაღი როგორ დავიწყოთ, თავი დასახლებულიო, განახორციელა ერთი და ორი გასროლა, განახორციელა ოფიცრების სარკიდან მარჯვენა სარკე გვერდით აქაა სარკე და სალონის სარკე შიგნიდან და ამიტომ დავისე მანევრირება ზედაგურად. იგი ჩვენთან დაკავშირებით ერთ ეპიზოდში ის არის, რომ ვიხედავთ ჩვენზე და საუბარი სისტემატიკური თვალყოფილი ფუნქციებია ჩვენთან დაკავშირებით და ეღარ ამას ხარ ბატონო.
საქართველოს ევროპულ მომავალს საფრთხე ემუქრება და რეალურია რისკი იმისა, რომ ევროინტეგრაციის პროცესი გაიყინოს. ერთობლივ განცხადებას საქართველოში მოქმედი 23 არასამთავრობო ორგანიზაცია ავრცელებს. კერძოდ, სამოქალაქო სექტორი ეხმიანება ევროპული საბჭოს სამიტის შემდეგ გამოქვეყნებულ დოკუმენტს, სადაც უკიდურესად ნეგატიურად არის შეფასებული საქართველოს ხელისუფლების ქმედებები. არასამთავრობოები მოუწოდებენ ოცნების ხელისუფლებას უკან გაიწვიოს რუსული კანონი, არ აღუდგეს წინ მოსახლეობის ევროპულ მისწრაფებებს და შეასრულოს ევროკავშირის მიერ გაწერილი დათქმები. ის რომ საქართველოს კარი დაიკეტა ევროპისთვის და ის რომ ჩვენ მოლაპარაკებების ეტაპზე არ გადავდივართ, ეს არის ქართული ოცნების პასუხისგებლობა, ჩვენი ხელისუფლების პასუხისგებლობა და ეს ჩვენ უნდა გვახსოვდეს ყოველ დღე, რომ მათ თავისი გადაწყვეტილებებით, თავისი ქმედებებით გააკეთეს ყველაფერი იმისთვის, რომ წლის ბოლოს საქართველოს არ დაიწყოს მოლაპარაკებები ევროკავშირთან, ევროკავშირის წევრობაზე. ეს უკვე დაიწყო მოლდოვაში, ეს უკვე დაიწყო უკრაინაში და არ დაიწყო საქართველოში, ზუსტად იმის გამო, რომ ქართულ ოცნებას აქვს გადაწყვეტილება მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო არ გახდეს ევროკავშირის წევრი. ქართულმა საზოგადოებამ უნდა გააცნობიეროს, რომ საფრთხე არის ევროინტეგრაციის პროცესის გაყინვის ძალიან რეალური და ხელისუფლებას მიუწევთ კიდევ ერთხელ გავუმეოროთ ის, რასაც გითხოვდით ამდენი ხნის განმავლობაში, რომ ან უნდა გაიწვიოს ეს კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება ჩვენს ევროინტეგრაციის გზას და ბრუნდეს კონსტიტუციურ ჩარჩოს. ოქტომბრამდე დრო არის დარჩენილი, ქართულ საზოგადოებას შეიძლება რეალურად შეაფასოს რა ხდება და როგორ ხდება, მაგრამ მე გამოსავლად მესახება მხოლოდ ოქტომბრის არჩევნები, სადაც ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ საით მივდივართ. რუსული კანონი ძირს უთხრის ისედაც მყიფე ქართულ დემოკრატიას სახეზეა კრემლის გავლენის გაძლიერება ქვეყანაში და შეტევა სამოქალაქო სექტორზე. ამგვარად შეაფასა საქართველოში ბოლო დროს განვითარებული მოვლენები ეუთოს საპარლამენტო შორისო ასამბლეამ მის მიერ მიღებული რეზოლუციით. ასამბლეა მოუწოდებს ეუთო ოდირსაც, რომ 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე გაძლიერებული სადამკვირვებლო მისია იქნას მივლენილი, რათა მინიმუმამდე შემცირდეს კენჭისყრის გაყალბების რისკები. ქართულმა ოცნებამ დოკუმენტს მხარი არ დაუჭირა და ამის მიზეზად ოკუპაციის საკითხზე ჩანაწერს ასახელებდა. იმის მიუხედავად, რომ სადავო ჩანაწერი შეიცვალა და რეზოლუციას ჩაემატა ჩასწორება საქართველოსთვის ხელსაყრელი ფორმულირებით, ოცნების საპარლამენტო დელეგაციამ პოზიცია აღარ შეიცვალა და რეზოლუციას მხარი მაინც არ დაუჭირა. ივანიშვილი, საქართველოს ოცნების დამოკიდებულება არის ცალსახა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების და ქვეყნის საერთაშორისო რეპუტაციის მიმართ. საქართველოს დატოვება იზოლაციაში, საქართველოს დატოვება მიგრაციის, რუსეთის და ეკონომიკური გაჭირვების პირისპირ, მაშინ როდესაც ცალსახად ამბობენ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და ეუთოს რეზოლუციაც ამას ამბობს, რომ რუსულმა კანონმა ძალიან სერიოზული პრობლემა შეუქმნა საქართველოს ევროინტეგრაციას. ქართული ოცნება არის ძალა ივანიშვილის პარტია, რომელმაც ცალსახად ყველა მიმართულებით რუსეთი როგორც მტერი საერთოდ ამოიღო საგარეო პოლიტიკური დოქტრინიდან. ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლები ენიჭნებიან და მხარს არ უჭერენ დეკლარაციას, რომელიც აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და რომელიც მოითხოვს რუსეთის მხრიდან მოხდეს საოკუპაციო ძალების გაყვანა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ეს არის ქვეყნის ღალატის ტოლფასი და ამას უბრალოდ ახსნა არ აქვს და ვერც ექნება. მაკა ბოჭორიშვილმა და ნიკა სამხარაძემ ივანიშვილის პარტიის წევრებმა დათმეს ქვეყნის ეროვნული ინტერესები იმისთვის, რომ დაეცვათ ივანიშვილის პრორუსული ხელისუფლება და პარტიული ინტერესი. და არ არსებობს იმაზე ეროვნული, იმაზე სახელმწიფოებრივი და იმაზე მაღალი მნიშვნელობის საკითხი, ვიდრე არის საქართველოს დეოკუპაცია და ამ ჭრილში, ამ კონტექსტში რუსეთის წინააღმდეგ მიღებული მორიგი განცხადება, მორიგი დეკლარაცია. და ამას ქართულმა ოცნებამ მხარი არ დაუჭირა, იმიტომ რომ უბრალოდ არ აწყობთ ის ჩანაწერი, რომელიც ასევე გვხვდება ამ დეკლარაციაში დემოკრატიასთან დაკავშირებით, რუსულთან, რუსულ კანონთან დაკავშირებით, თუ არჩევნებთან და საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით. ანუ რომ გვახსოვდეს, არ აქვს მნიშვნელობა მეორე მხარეს რა დევს ქართული ოცნება, არასდროს გადადგამს ნაბიჯებს საქართველოს დეოკუპაციისა და გამთლიანებისკენ და ყოველთვის ამოვლენ საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესებიდან. აქცენტს აკეთებს ასევე რუსულ კანონზე, როგორც კანონზე, რომელიც ამ შემთხვევაში რუსული სტილით რუსეთის, ესე ვთქვათ, ინტერესების თანხვედრაშია და ამ თვალსაზრისით ახლა განსაგებია, რომ ქართული ოცნება ვერაფერს, რაც მას აკრიტიკებს და აფასებს ქართული ოცნების გარდმულ ნაბიჯებს, როგორც დემოკრატიის საწინააღმდეგოს მხარს არ დაუჭერს. შემიძლია სანაძლეო ჩამოვიდე, რომ ეს საერთოდ
ოკუპაციის და საოკუპაციო კონტექსტის ნაწილი სულ რო არ ყოფილიყო ამ დეკლარაციაში, ქართული ოცნება მხარს მაინც არ დაუჭერდა, იმიტომ რომ იქ ისეთი შეფასებებია ხელისუფლების ქმედებებზე, ცხადი ეს მიუღებელია მათთვის. ამერიკის დამოუკიდებლობის დღე შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში ტრადიციული მიღებით აღნიშნა. წლევანდელი ღონისძიება პირველად ჩატარდა ისე, რომ მას საქართველოს პრეზიდენტი არ დაესწრო. საზეიმო ვახშამზე არ ყოფილა არც საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე და არც ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახი კალაძე. ღონისძიებას პრემიერ-მინისტრი ესწრებოდა, თუმცა ირაკლი კობახიძეს ტრიბუნასთან სიტყვით გამოსვლის საშუალება არ მისცემია. ამერიკის საელჩოს ტერიტორია ითვლება იცით ალბათ საელჩოს ტერიტორია, ისე არ ითვლება სახელმწიფოს ტერიტორია. ბუნებრივია ის ხალხი, ვინც არ იყო, არის მაღალი ალბათობა იმის, რომ ის ხალხი ამერიკის ტერიტორიაზე ვერ შედიან. აი ეს შემიძლია გითხრათ, არსებობს ალგეული ოფიციალური საკითხი, ფორმალობა, ასე ხელისუფლების მაღალი ჩინოსნების, ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრების და იმის სანქცირება არის ბოლო ზღვარი. აქამდე არ არის მისული ეს ყველაფერი. კობახიძეს უნდა გადატვირთოს ურთიერთობა, ასე ამბობს ამერიკის შეერთებულ შტატებთან. მე უფრო მარტივ რა, გადატვირთვის არანაირ შანსი არ არსებობს. ქართული ოცნება აგრძელებს ამ ჰიბრიდულ რუსულ სპეცოპერაციას. ჩვენ უნდა გადავტვირთოთ საქართველოს. საქართველოს გადატვირთვა ნიშნავს იმას, რომ რეჟიმი, რომელიც საქართველოს ეღობება ევროპისკენ და ამერიკისკენ, გაუშვათ სახლში. ჩვენ გასაკეთებელ საქმეს ვერც ვერანაირი სანქცია ვერაფერი ვერ გააკეთებს. აი მთავარი სანქცია, მე ვნახე მაგალითად ქართული ხალხის სანქცია, რაც მოხდა ჩვენი, ესე ვთქვათ, ფეხბურთელების დახვედრის დროს. ქართული ხალხის მთავარი სანქცია მაგალითად კობახის მიმართულებით. ეს არის რეალურად რაც ცვლილებებს მოიტანს და ჩვენ გასაკეთებელ საქმეს არავინ არ გააკეთებს. არც სანქციები, არც ამერიკა, არც ევროპა და არავინ. და ჩვენი გასაკეთებელი ეს საქმე 26 ოქტომბერს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არჩევნებისთვის ემზადება. პარტიის სათაოფისში დღეს პოლიცაბჭოს სხდომა გაიმართა. პოლიცაბჭომ მხარი დაუჭირა პარტიის ახალ თავმჯდომარედ თინებო კუჩავას არჩევას, ხოლო უშუალოდ პოლიცაბჭოს ლევან ხაბეიშვილი უხელმძღვანელებს. ოპოზიციური პარტია 8 ივლისს უკვე ყრილობისთვის ემზადება, სადაც საბოლოოდ გაფორმდება მიღებული საკადრო გადაწყვეტილებები, ასევე საზოგადოებას პარტია წარუდგენს იმ ახალ თანამებრძოლებსაც, ვისთან ერთადაც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ გეგმავთ 8 ივლისს რომ ჩავატაროთ ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, ერთგვარი პრეზენტაცია, სადაც იქნება ასევე პარტიული ყრილობის ნაწილი, სადაც უნდა მივიღოთ გადაწყვეტილებები, მათ შორის თავმჯდომარესთან მიმართებაში, ისევე როგორც პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარესთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ამ საკითხებზეც, ისევე როგორც სხვა სიახლეებზეც, რომელსაც ძალიან მალე მოისმენს და დაინახავს საზოგადოება. შევიკრიბეთ დღეს ხავარია გამარჯვება და მათ შორის შიდა პარტიულ სტრუქტურებში იმგვარი კონფიგურაციის არსებობა, რომელიც საუკეთესო ფორმაში შეიყვანს ჩვენს პარტიას და თუ იქნება გამსხვილება მთლიანად ოპოზიციას ამ რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებში. ჩვენ უკვე 8 ივლისს კონკრეტულ ადამიანებს დიპლომატიური აკადემიური სფეროდან ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს დავასახელეთ, ვინც ჩვენთან ერთად ჩაებმევიან ამ საერთო ბრძოლაში. ესენი არ იქნება ახალი პოლიტიკური პარტიები, იმიტომ რომ პოლიტიკური პარტიები ჯერ კიდევ კონსულტაციების რეჟიმში არიან და ვაილისამდეც აქვს აღებული ვადა, რომ საბოლოო გადაწყვეტილება განაცხადოს. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროცესი განგზობად იქნება მანამ სანამ საბოლოოდ არ დასრულდება პარტიული სიების წარდგენის კონკრეტული ვადა საარჩევნო კოდექსის განსაზღვრული. ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა სუბიექტებთან ერთად გულისხმობ, რომ დიდ ერთობაში ემზადება გადამწყვეტი ბრძოლისთვის. ამიტომ დღეს შეიკრიბა პოლიტიკური საბჭო, რომელიც 8-ში ყრილობაზე კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს დაამტკიცებს და შესაბამისად ჩვენ ფაქტობრივად მზად ვართ გადამწყვეტი ბრძოლისთვის ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ. საქართველოს სასაზღვრო პოლიციამ კიდევ ერთი ანტიპუტინისტი აქტივისტი სახელმწიფო საზღვრიდან უკან გააბრუნა. ბორის ზოლოტარევსკი საქართველოს ცხოვრებიდან მესამე წელს ქვეყნის ტერიტორიაზე აღარ შემოუშვეს. განმარტება ბუნდოვანი და სტანდარტული აღმოჩნდა, თუმცა თავად აქტივისტი საქართველოს სასაზღვრო პოლიციის ამქმედებას მის ანტიპუტინისტურ და პროუკრაინულ საქმიანობას უკავშირებს. ზოლოტარევსკი ღია დაპროტესტებს რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციასაც და პუტინის უკრაინაში შეჭრის შემდეგ თბილისში არაერთი ანტისაომარი აქციაც. Я уже, да, третий год
უკვე სამ წელზე მეტია, რაც საქართველოში ვცხოვრობ. აქ რუსეთის უკრაინაში სრულმასშტაბიანი აგრესიის დაწყებამდე ჩამოვედი, რადგან ჩემს ქვეყანაში ნავალნის გუნდთან ერთად პუტინის რეჟიმის წინააღმდეგ აქტიურ პოლიტიკას ვაწარმოებდი და მდევნიდნენ. თავიდან დარჩენის გეგმა არ მქონია, თუმცა იმდენად მომეწონა ამ შესანიშნავ ქვეყანაში ამ ხალხთან ცხოვრება, რომ გეგმები შევიცვალე. ამ პერიოდის განმავლობაში აქტიურად ვაპროტესტებდი ჩემი ქვეყნის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას. ათობით ჯერ ვარ ნამყოფი საოკუპაციო ხასთან და რითაც შემეძლია საოკუპაციო ზოლში მცხოვრებ ხალხს ვეხმარები, რადგან ვგრძნობ იმაზე პასუხისმგებლობას, რაც ჩემმა ქვეყანამ ჩაიდინა საქართველოში. პუტინის უკრაინაში შეჭრის შემდეგ თბილისში არაერთი აქცია გაუმართე. ჩემი ორგანიზაცია ეხმარება აქ მცხოვრებ უკრაინელ დევნილებს. დაახლოებით 18 ტონა ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება შევძელით. გმირი არა ვარ, მაგრამ ეს ჩემი ვალია საქართველოს წინაშე, იმის გამო რა უბედურებაც პუტინმა მოუტანა საქართველოს და უკრაინას. ახლა სომხეთში ვიყავი საქმეებზე. როდესაც ბრუნდებოდი, ჩემი პასპორტი აიღეს და დიდხანს არ მიბრუნებდნენ. ჩემი პასპორტის დანახვაზე თვალები დაუმრგვალდათ. შემდეგ მორიგეებში უფროსმა მონიტორს დაბღვერით შეხედა და რაციაში გადალაპარაკების შემდეგ გავიდა. მთხოვა დავლოდებოდი. 2 საათის განმავლობაში სხვადასხვა ფერი პასპორტებით ბევრმა ადამიანმა ჩამიარა. შემდეგ მიხმეს, გადმომცეს სტანდარტული ფურცელი მშრალი ფორმულირებით. უარის მიზეზი, სხვა მიზეზები. არ მინდა ასე მეგონოს, მაგრამ ცხადია, რომ ეს ჩემს ანტიპუტინისტურ საქმიანობას უკავშირდება. არასდროს დამიმალავს არც ჩემი ვინაობა და არც ის, თუ რას ვაკეთებ ქვეყანაში. მიყვარს საქართველო, მათ ჩემი ოჯახი და მეგობრებია და ახლა ქვეყნის გარეთ დამტოვეს. ცხოველის მიმართ სასტიკი მოპყრობის მორიგი ფაქტი იმერეთში, შემთხვევა ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარციხეში მოხდა. მიუსაფარი ძაღლი თოფიდან დაჭრეს, ცხოველთა მოყვარულების ჩარევით კი მას ოპერაცია გაუკეთდა. უფლებადამცველები კანონის დარღვევაზე და დამნაშავე პირის პასუხისგებაზე საუბრობენ. მამაკაცი კი, რომელმაც ძაღლს ესროლა, აცხადებს, რომ შინაური ცხოველი ბავშვების მიმართ აგრესიით გამოირჩეოდა. ხოველი ჩაგვიცხრილეს, რომელსაც ჩვენ პატრონობთ, ასე ვაკვებავთ, ვუვლით ყველას და გმოობთ ამ საქციელს, კანონის ყველა დაისაჯოს, ვინც ეს ჩაიდინა. ძაღლი დაჭრეს სანადირო თოფით, საფანტის ტყვით. ძაღლი არის მძიმე მდგომარეობაში, კლინიკაში გადის მკურნალობას, ჩაუტარდა ოპერაცია. ფაქტი არის ძალიან ცუდი. Да гвинда, რომ სამართალ დამცავებს სამართლის ფარგლებში კონდეს რეაგირება ამ საქმესთან დაკავშირებით. ძიმემ მდგომარეობა, როგორც ვიცი, გადარჩება, არ გადარჩება, მაგე არავინ არ ძის. ამ ეტაპზე იმყოფება გაფში. ყველაფერს აკეთებენ, რომ ძაღლი გადარჩეს, რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენი ტყვი აქვს ორგანიზმში, მაგას იმას ვინ ამოიღებს. მაინც ინვალიდი დარჩება ფაქტიურად. ამიტომ ვითხოვთ ოფიციალურად, რომ მაგ პიროვნება დაისაჯოს 259 მუხლით. ის ვიღაც მოზალდე, რომელმაც ცხოველზე რამდენიმე ტყვით მიაყენა მას სასწესო დაზიანება, როგორც ხარით, ახლა არხეინად დადის, რა თქმა უნდა, კანონისრული ფარგლებით უნდა დაისაჯოს, უნდა აღიაროს მან დანაშაული და თუნდაც ის კლინიკაში მისვლა და ფარულად თანხის გადახდა, ეს არ არის გამოსავალი. რა თქმა უნდა, ცხოველთა დამცველები ამით არ გაჩერდებიან და შესაძლოა პერმანენტულ აქციებსაც არ გამოგვიცხავთ. რუსეთის ფედერაციის მიერ შეთავაზებული უკრაინის კრიზისის მოგვარების ვარიანტი კიევისა და მისი დასავლელი მხარდამჭერების მზადყოფნის შემთხვევაში საბრძოლო მოქმედებების დაუყოვნებლივ შეწყვეტისა და მოლაპარაკების დაწყების საშუალებას გააჩენს. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა პუტინმა ასტანაში შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის წევრი სახელმწიფოების მეთაურთა საბჭოს ხდომაზე განაცხადა. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ეს პუტინის მეორე მსგავსი განცხადებაა. ცოტა ხნის წინ მან წამოაყენა ის პირობები, რომელთა შესრულების შემთხვევაშიც მოსკოვით ცეცხლს შეწყვეტს, მათ შორის არის უკრაინის მიერ ნატოში გაწევრიანებაზე უარის თქმა და იმ ტერიტორიების რუსეთისთვის გადაცემა, რომლებიც პუტინის საოკუპაციო ჯარს ამ დროისთვის აქვს დაკავებული. Россия всегда выступала и выступает. Русეთი ყოველთვის ემხრობოდა და ახლაც ემხრობა უკრაინის კრიზისის მშვიდობიან პოლიტიკურ დიპლომატიურ გადაწყვეტას. კრიზისისა, რომელიც შეიქმნა ამერიკის შეერთებული შტატების და მისი სატელიტების აბსოლუტურად უცერემონიო პოლიტიკის წყალობით. ჩვენ არაერთხელ წამოგვიყენებია კონკრეტული წინადადებები ამ მიმართულებით და შეგახსენებთ, ივნისის შუა რიცხვებში წარმოადგინეთ დარეგულირების კიდევ ერთი ვარიანტი, რომელიც უკრაინისა და რაც მთავარია მისი დასავლელი სპონსორების თანხმობის შემთხვევაში საშუალებას მოგცეს მომენტალურად შევწყვიტოთ საბრძოლო მოქმედებები, შევინარჩუნოთ ადამიანების სიცოცხლე და დავიწყოთ მოლაპარაკებები.
სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრ რობერტ ფიცოს მკვლელობის მცდელობა ტერორისტულ აქტად გადაკვალიფიცირდა. ინფორმაცია სლოვაკეთის გენერალური პროკურორი ავრცელებს. მისი თქმით, ეს მოპოვებული მტკიცებულებების საფუძველზე მოხდა. ბრალდებულს კი უვადოდ თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. დიდ ბრიტანეთში ვადამდელი საყოველთაო არჩევნები დაიწყო. ინგლისის, შოტლანდიის, უელსისა და ჩრდილოეთ ირლანდიის 650 ოლქში 40,000 საარჩევნო უბანია გახსნილი, რომელიც 7 საათზე გაიხსნა ადგილობრივი დროით და ხმის მიცემა 22 საათზე შეწყდება. 2024 წლის დიდი ბრიტანეთის ვადამდელ არჩევნებში 4515 კანდიდატი იღებს მონაწილეობას. უკანასკნელი გამოკითხვების მიხედვით, სავარაუდოდ არჩევნებში ლეიბორისტული პარტია გაიმარჯვებს. იტალიაში ვულკანი ეტნა მოიფრქვა. ლავა ვულკანის ერთ-ერთი ყველაზე დიდი კრატერიდან ამოდის. ეტნა სიცილიაში მდებარეობს და მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ვულკანია. უნიკალური ბუნებრივი მოვლენის კადრები სოციალურ ქსელში ვრცელდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საღამოს 9 საათზე თქვენ წინ მთავარი საინფორმაციო გამოშვება გელოდებათ. პოლოცკი ქართული ოცნების ის დეპუტატები, რომლებაც რუსული კანონი მიიღეს და ამ ფორმით ქვეყნის ევროპული მომავალი მნიშვნელოვნად დააზიანეს. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 42 ირაკლი მეზრუნიშვილი. ნომერი 43 გოგი მეშველიანი. ნომერი 44 ირაკლი მეძმარიაშვილი. ნომერი 45 სავალან მირზოევი. ნომერი 46 გივი მიქანაძე. ნომერი 47 ზაალ მიქელაძე. ნომერი 48 იმედა ნიკურაძე. ნომერი 49 ანტონ ობოლაშვილი. ნომერი 50 ბექა ოდიშარი. ნომერი 51 ანრი ოხანაშვილი. ნომერი 42 შალვა პაპუაშვილი. ნომერი 43 გელა სამფარაული. ნომერი 44 დიმიტრი სამფარაძე. ნომერი 45 ნიკოლოს სამფარაძე. ნომერი 46 ვიქტორ სანიკიძე.